ზუგდიდში პოლიკარპე ხუბულავას სახელობის ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი კოლხი დაგაიხსნა. ფესტივალის პირველი დღე ცნობილი ფოლკლორისტის აზორ ერქომაიშვილის ხსოვნას მიეძღვნა. ფესტივალი ორდღიანია და დღეს ანაკლიის ისტორიულ ციხესიმაგრეში გაგრძელდება. ღონისძიება საქართველოს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის მინისტრი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ღონისძიება ვაქერნობის დღესასწაულის კოდელთან დაკავშირებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის და ხელოვნების და კულტურის განვითარების ცენტრის მხარდაჭერით იმართება. თქვენ ვიხილეთ ერთი მეორის მიყოლები სხვადასხვა ქალაქის, სხვადასხვა რეგიონის ფოლკლორული ანსამბლები, სხვადასხვა მდიდარი რეპერტუარით და ბოლოს სახელმწიფო ანსამბლები, ის ანსამბლები და ადამიანები, ახალი თაობა ქართული ფოლკლორის, რომელიც თავად აზორ ერქომაიშვილმა აღზარდა. შესანიშნავი საღამო იყო და ნამდვილად დიდ მხარდაჭერას იმსახურებს ღვაწლმოსილი პოლიკარპე ხუბულავას სახელობის ეს საერთაშორისო ფესტივალი. საოცარი ფოლკლორის, ფოლკლორი დაბადებული მხარეში. პოლიკარპე ხუბულავა იყო ძალიან მრავალმხრივი ადამიანი. მარხოზე არაჩვეულებრივი ვარიანტებისა და მეგრული სიმღერების აზროთან, მიუხედავად ასაკის სხვაობისა, ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდა და ჩვენ ოჯახში არაერთხელ ყოფილა ბატონი პოლიკარპე. მნიშვნელოვანია ასევე, რომ ფესტივალის პირველი დღე მიეძღვნა ბატონი აზორ ერქომაიშვილის ხსოვნას, რაც შეიძლება უკვე მეორე დღეს ის გამართება ანაკლიაში, სიმაგრეში და ბევრად უფრო გრანდიოზული და მრავალფეროვანი იქნება.